ბლოგი ნომერი 6. რომის იმპერია და პირველ ქრისტიანები. სიტყვა რომაელი არა მარტო რომის მაცხოვრებელს ან რომის იმპერიის მოქალაქეს ნიშნავს, არამედ სიტყვა რომაელი გარკვეული შინაგანი არსის მატარებელ ადამიანს აღნიშნავს. ძველ ბერძნულ ქალაქებისგან რომი იმით განსხვავდებოდა, რომ მას საკუთარი მისტერიალური ცენტრები არ გააჩნდა. ათენს ელევსინში დიონისეს სულიერი მიმართულების ცენტრი ჰქონდა. კორინთო აპოლონის ტაძრულ ანარექს დელფოსიდან იღებდა. ეფესო კი თვით იყო ქალღმერთი არტემიდას მისტერიების ცენტრი. რომმა სიძლიერესა და სიდიადეს საკუთარი მისტერიების გარეშე მიაღწია. რომმა დაპყრობილი ქვეყნებიდან დაიწყო იმპერიაში შემავალი ხალხების სიბრძნისა და ღმერთთა კულტების მისაკუთრება. დაპყრობითი ომების შედეგად რომი თავის პანთეონს ახალი ღვთაებებით ავსებდა. ელინური ღვთიური სიბრძნის მაგიერ რომი ადამიანური პიროვნების დედამიწისეულ მედიდურობა ქედმაღლობას კულტივირებდა. რომაელი ეს არის პიროვნების ადამიანი, მაგრამ იმავდროულად რომაელმა სულიერი პიროვნების უმაღლეს მეს ვერ მიაღწია. მიუხედავად ამისა, მისი მშვენიერი არსი საკუთარი პიროვნების გრძნობით იყო გადავსებული. რომაელის ცნობიერებაში ნებელობით განსაზღვრული მეცნობიერების წინადგრძნობა ცხოვრობდა. იუდეიზმმა კაცობრიობას მოსეს კანონები მისცა. ებრაელისთვის მკაცრი მცნებებისა და აკრძალვების დაცვა გახლავთ გზა სრულყოფისკენ. ელინობამ იდეალის სამყარო დაიპყრო. ძველი ბერძნები იდეალისკენ სრულყოფილი სულიერი სურათ ხატის სილამაზისკენ ისწრაფოდნენ. ელინისთვის სიკეთე იყო ის, რაც იყო ლამაზი და ლამაზი იყო ის, რაც იმავდროულად არის კეთილი. რომაულ საწყისთან ერთად სამყაროში ჩვეულება, წესი გაჩნდა. რომის სამართალში საუკეთესოდ ითვლებოდა ის სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც უმეტესწილად ზუსტად ემთხვეოდა წინა თაობის მოსამართლეების გადაწყვეტილებებს. რომაელთა მორალურ ცხოვრებაში მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რაც ტრადიციებითა და ზნე ჩვეულებებით იყო გაშუქებული. შეიძლება ითქვას, რომ რომის იმპერიამ და მისმა მოქალაქეებმა მრავალ მეზს შორის ერთი განცალკევებული მეზდგინება-მტკიცება განახორციელა. რომაელი ხალხის წიაღში მხოლოდ მეზზე დაფუძნებული იურისპრუდენცია და კერძო უფლებების მთელი ჯამი აღმოცენდა. როგორც უკვე აღვნიშნე, რომს არავითარი საკუთარი მისტერიები არ გააჩნდა. მთელი მითოლოგია და ღვთის თაყვანისცემა დაპყრობილი ხალხებისგან, უმეტესწილად ბერძნებისგან და ეგვიპტელებისგან ჰქონდათ აღებული. რომის ღვთიურ ცის თაღზე ჩვენ მხოლოდ ერთ ფიგურას ვხედავთ. ფიგურას, რომელიც რომაულ სპეციფიკურ ცხოვრებისეულ განცდებში იყო გაბატონებული. ეს გახლავთ იანუსი, ღვთაება ორის სახით, ჟამთასულის რომაული ღმერთი, რომელიც ერთდროულად წინაც და უკანაც იყურება. მას ხელში გასაღები ეჭირა, აღებდა და კეტავდა ჭიშკრებს. ერთი სახე შიგნით იყურებოდა, მეორე კი გარეთ. მისი სახელი ჰქვია იანურის თვეს. წლის დასაწყისში ადამიანი იანუსივით ერთდროულად უკან ძველ გასულ წელიწადს უცქერს და წინ ახალი წლისკენ იყურება. რომის ღვთაება იანუსი საკუთარ თავში მნიშვნელოვან ცხოვრებისეულ საიდუმლოს ატარებს. ის ჟამთასულის სამების არსს ხსნის
წარსული და მომავალი ეს არის როგორც ყოფიერების დიადი წიაღი. აწმყო კი როგორც ნაპერწკალი, რომელიც ყოველჯერად გაკრთება ამ ორი ყოფიერების, წარსულისა და მომავლის სფეროებს შორის იმყოფება. მას ხანგრძლივობა არ გააჩნია. ის მარადიული ცხოვრების მხოლოდ წერტილია. აწმყო ეს არის მარადიულობაში დაბადებული ძე. წარსული მამა ამ ძისა, მომავალი კი ეს არის დედისეული წიაღი, რომლისგანაც იშვა ძე. იანუსის ფიგურა მარადიულად ახალი ძის, აწმყოს განსახიერებაა და ეს გახლავთ რომაული ძის შვილობის პრინციპი, რომლის სურათ ხაჩი რომაელები სამების შუა ჰიპოსტაზს წინათ გრძნობდნენ. მოციქულთა საქმეებში სახარების ავტორი ლუკა აღწერს რომაელებთან პირველ ქრისტიანთა სიახლოვეს. საკმარისია კოჰორტის ასისთავის, კორნელიოსის მაგალითის მოყვანა. თუმცაღა ისიც ვიცით, რომ რომის იმპერატორები უმოწყალოდ დევნიდნენ ქრისტიანებს და მათ სისხლის აბანოებს უწყობდნენ. რომის იმპერატორების სახით კაც ღმერთი კეისრები ღმერთ კაც იესო ქრისტეს უპირისპირდებოდნენ. ლუკამ ეს ამბავი ძალიან კარგად იცოდა, ამიტომაც იგი მოციქულთა საქმეებში სიმპათიას გამოხატავდა არა რომის დემონური ოფიციალური პოლიტიკის, არამედ იმპერიის უბრალო მოქალაქეების მიმართ. გაიუს ოქტავიანე ავგუსტუსმა გარდაიცვალა ახალი წლის 14 წელს. პირველმა იმპერატორთა შორის კეისრისა და დიდი პონტიფიკის თანამდებობები გააერთიანა. ოქტავიანიდან მოყოლებული ყველა კეისარი ერთდროულად, როგორც პოლიტიკური, ასევე რელიგიური ლიდერიც იყო. უმაღლესი სასულიერო პირად გახდომისთვის და საკუთარი თავის ღვთაებად გამოცხადებისთვის საჭირო იყო მისტერიებში ხელდასხმის მიღება. ავგუსტუსის დროს მისტერიალური ცენტრები უკვე დეკადანსურ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. ამ ცენტრებს კეისრები საკუთარი თავისთვის ხელდასხმას ძალავდნენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ხელდასხმის მიღებისას კეისრები მისტერიების ტრადიციებს არ იცავდნენ, ანუ ხელდასხმის მიღებისას არ ხდებოდა ორივე საფეხურის გავლა. პირველი ბლოგიდან ჩვენ ვიცით, რომ ქრისტიანობამდელი ხელდასხმისას ჯერ სამშუნველის გაწმენდა კათარზისი ხდებოდა, ხოლო შემდეგ კი ცნობიერების გაბრწყინება, ფოტისმოსი, ანუ გაწმენდილი სამშუნველი ზესთა სოფლიდან მიღებულ ინფორმაციას სწორედ გადაამუშავებდა. ტიბერიუს კეისრიდან მოყოლებული ტიბერიუს კლავდიუს ნერონი გარდაიცვალა ახალი წლის 37 წელს. რომის იმპერატორები მისტერიებში ხელდასხმას დამახინჯებული ფორმით იღებდნენ. მათი სრულიად მომზადებელი სამშუნველები სულიერ სამყაროს ინფორმაციას ძალავდნენ, რის გამოც კეისრები ზეგრძნობათ სამყაროსთან ქაოტურ ურთიერთობაში შედიოდნენ. დგებოდა სავალალო შედეგი. რომის იმპერატორთა ცნობიერების დაბნელება და მშვინვერი შეპყრობილება ჩვეულ მოვლენად იქცა. ხელდასხმა არა მარტო საიდუმლოებების მიღებას ნიშნავდა, არამედ რიტუალების მართვასაც სამშუნველის გარდაქმნის მიზნით. გარდაქმნილ სამშუნველს თავის თავში ღვთიური ძალები უნდა მიეღო, მაგრამ მანამდე წვრთნის საშუალებით სამშუნველი სრულიად უნდა გაწმენდილიყო. კეისრები საკუთარი სამშუნველის წინასწარი გაწმენდის უგულებელყოფით სულიერ საიდუმლოებებს ძალდატანებით იღებდნენ. მიღებულ ინფორმაციაში ვერ ერკვეოდნენ, ანუ მომზადებელი სამშუნველებით მიღებულ სულიერ ინფორმაციას ვერ კითხულობდნენ, რის გამოც პიროვნულად იხლიჩებოდნენ და დემონური ძალების დაცემული სულიერი არსებების მატარებლები ხდებოდნენ.
რომის იმპერიის სულიერ კულტურული და პოლიტიკურ-ეკონომიკური ცხოვრება დემონური არსებების ყოველმხრივი ღვთისმსახურება და კულტი გახდა. რომი ქრისტეს მოწინააღმდეგე შეიქნა. ქრისტეს ღმერთ კაცს კეისარი კაცს ღმერთი დაუპირისპირდა. ყველაფრის მიუხედავად უნდა აღვნიშნო, რომ კეისართა კულტი რომში არ ჩასახულა. ეს მოვლენა ალექსანდრე მაკედონელს უკავშირდება. ალექსანდრეს გარდაცვალების შემდეგ, ძველი წელთაღრიცხვის 323 წელი, მისმა მხედართმთავრებმა დიადოხოსებმა სირია და ეგვიპტე გადაინაწილეს. პტოლომეოსები ეგვიპტეში და სელევკიდები სირიაში. თავიანთ სახელმწიფოებში დიადოხოსები ფანტასმაგორიული სიდიადით ანხორციელებდნენ კეისართა კულტის პრინციპების დგინებას. სელევკიდთა საუფლოს ერთ-ერთი უდიდესი ქალაქი ანტიოქია კეისართა ეშმაკეული აღსანიშნავობის ცენტრად იქცა. შეიძლება ითქვას ისიც, რომ ახალი აღთქმის წიგნებში ჰეროდეს სახელით მოხსენიებული მეფეები რომის კეისრებთან ერთად სელევკიდთა მმართველთა მიმბაძველები იყვნენ. ლაპარაკია ჰეროდე დიდზე, მის შვილ ჰეროდე ანტიპაზე და შვილიშვილ ჰეროდე აგრიპაზე. მოციქულთა საქმის მე-12 თავში ჰეროდე აგრიპა თავს მოაჭრის ზებედეს ძე იაკობს და პეტრეს საპყრობილეში ჩასვამს და מחვილით მოაკვლევინა იაკობი, იოანეს ძმა. საქმე თავი 12 ლექსი 2. ამ ამბის დამთავრებისთანავე ჰეროდე აგრიპა ხალხს მიმართავს და იქ შეკრებილები იტყვიან ღვთის ხმა და არა კაცისა. საქმე თავი 12 ლექსი 22. ამ პასაჟის შემდეგ ლუკა აღწერს ჰეროდეს საშინელ სიკვდილს, რომელიც ბედისწერის პასუხი იყო იმაზე, თუ როგორ მოინდომა ჰეროდემ ყოფილიყო ღმერთი. ჰეროდე აგრიპას ამბავი ძალზე ჩამოგავს ტიბერიუსის, კალიგულასა და ნერონის აღსასრულს. ისინი ხომ გამორჩეულად დევნიდნენ და ხოცავდნენ ქრისტიანებს. ჩვენ წინაშე წამოიმართება სურათი, რომელიც ასახავს იმ დროინდელ პირველ ქრისტიანულ ფონში კეისართა დემონიზირებულ კულტის არსს. ჰეროდე ანტიპა იოანე ნათლისმცემლის თავით, ჰეროდე აგრიპა მოციქული იაკობის თავით და ნერონი პავლეს მოკვეთილი თავით. სახარებისეულ დროებასთან შედარებით ადრე რომში მოკვეთილი თავები განსაკუთრებულ მნიშვნელობას ატარებდა. პირველ რიგში ეს იმ პერიოდს ეხება, როცა გაიუს იულიუს კეისრის მკვლელობის შემდეგ, ძველი წელთაღრიცხვით 54 წელი, მისი ადგილი ოქტავიანემ და მარკუს ანტონიუსმა დაიკავეს. რომის იმპერიაში სასტიკი სისხლის აბანოები მოეწყო. გამოცხადდა პროსკრიფციები, ანუ იმ ადამიანთა სიები გამოქვეყნდა, რომელთა მოკვეთილი თავებისთვისაც ხელისუფლება ოქროს იხდიდა. პროსკრიფციებში უნდა ვიგულისხმოთ ორ განსხვავებულ სულიერ პრინციპს შორის დაპირისპირება, რომლის ერთ მხარეს დგას მარკუს ტულიუს ციცერონი და რესპუბლიკის მომხრე რომაელები, მეორე მხარეს კი კეისრული იმპულსის მატარებლები ოქტავიანე და მარკუს ანტონიუსი. ციცერონი ის პიროვნებაა, რომელშიც რომის რესპუბლიკური სახელმწიფოებრივი განვითარების გზის კვინტესენცია იყო განსხეულებული. რესპუბლიკელობის მიმდევრებმა ზეგრძნობადის მიმართ ყოველგვარი მოწიწება უარყვეს
დიდი სიამოვნებით მიენდნენ ადამიანურ ლოგიკასა და მასზე დაფუძნებულ დედამიწისეულ მჭერ მეტყველებას. ყოველ რომაელში ტვინისეული საწყისი პერსონალურ სიამაყეს ასაბუთებდა. სწორედ ამ იდეური სტიქიით ახსილი ყოველი ცალკეული პიროვნება იყო საფუძველი იმისა, რომ შექმნილიყო რესპუბლიკური სახელმწიფოებრივი მოდელი. მაგრამ ძველი წელთაღრიცხვის უკანასკნელ 100 წლეულში რომის რესპუბლიკურ კულტურაში არსებულ ნათელ და მკაფიო იდეურ განწყობებს რაღაც უცხო დემონური იმპულსის მომტანი ძალები დაემუქრნენ. იულიუს კეისრის ერთ-ერთი მკვლელი მარკუს იუნიუს ბრუტუსი სწორედ ის იდეალისტი გახლდათ, რომელიც რომის საუკეთესო მოაზროვნეთა ფილოსოფიაზე იყო აღზრდილი და რომელმაც კეისრის სურათ ხატში რესპუბლიკის მიღწევების საშიშროება ამოიცნო. ბრუტუსი და მისი თანამოაზრეები გრძნობდნენ, რომ კეისრის საშუალებით წარსულის მაგიურ ძალებს ხელახლა სურდათ ისტორიაში ჩარევა. ბრუტუსი და მისი მომხრეები ციცერონის გარშემო გაერთიანდნენ. ისინი ფიქრობდნენ, რომ კეისრის ლიკვიდაციით შესაძლებელი გახდებოდა წარსულის ბნელი ძალებისგან თავის დაღწევა. ეს ძალები კი რომში ეგვიპტიდან შემოიჭრნენ და ისინი გაცილებით უფრო ძლიერნი აღმოჩნდნენ, ვიდრე ამას ციცერონი და მისი მომხრეები წარმოიდგენდნენ. იულიუს კეისრის მემკვიდრეებში ამ ბნელმა ძალებმა არნახული სიმძლავრითა და თანმიმდევრობით იჩინეს თავი. ოქტავიანესა და ანტონიუსის პროსკრიფციები სწორედ რომ იყო კეისრულ ჰადესური მაგიის საპასუხო დარტყმა, რომელიც რომაელ რესპუბლიკურ ადამიანურ ტვინისეულ აზროვნებას მიადგა. იდეალისტი რესპუბლიკელი რომაელების მოკვეთილი თავები იმის ხილვადი სიმბოლოები იყო, რომ იმპერიაში ადამიანურ დედამიწისეულ აზროვნებას კეისრობის სურათხატის გოლიათური ფიგურის სახით უხილავი მტერი დაუპირისპირდა. კეისრობა არ იყო ჭეშმარიტი რომაული სულის გამოვლინება. ის თავის წარმოშობას რომის მიერ დაპყრობილი ქვეყნებიდან წამოსული წარსულის დეკადანსურ მისტერიალურ კულტებს უნდა უმადლოდეს. აღწერილ მოვლენებამდე რომში უკვე არსებობდა კეისართა კულტის წინამორბედიც. ეს იყო ლუციუს კორნელიუს სულა, გარდაიცვალა ძველი წელთაღრიცხვით 78 წელს, რომელსაც ჭეშმარიტ რესპუბლიკელის სახით უპირისპირდებოდა გაიუს მარიუსი, გარდაიცვალა ძველი წელთაღრიცხვით 86 წელს. ძველი წელთაღრიცხვით 85 წელს ათენის ახლოს ოქრომონთან გამართულ ბრძოლაში სულამ დაამარცხა პონტოს მეფე მითრიდატე მეექვსე ევპატორი, გარდაიცვალა ძველი წელთაღრიცხვით 63 წელს. რომაელებსა და პონტოელებს შორის მოლაპარაკება დარდანელის სრუტესთან გაიმართა. სულამ მითრიდატეს მიერ მიტაცებული მიწები დაიბრუნა და რომის ძველი საზღვრები აღადგინა. პონტოს მიწებზე სულას პრეტენზია არ გამოუთქვავს, რაც ცოტა არ იყოს უცნაურად გამოიყურებოდა. მოლაპარაკების დასრულების შემდეგ სულა უეცრად მითრიდატეს გადაეხვია და აკოცა. სულიერი მეცნიერების თვალსაზრისით სულას კოცნა ოკულტურ დატვირთვას ატარებდა. პონტოს მეფეს სულამ მიწების სანაცვლოდ წინა აზიურ იმ დროისთვის უკვე დეკადანსურ მისტერიებში დაშვება მოსთხოვა. მითრიდატესგან სულამ დაშვების უფლება მიიღო. ამის შემდეგ სულა რომში დაბრუნდა. სრულიად შეცვლილმა მარადიულ ქალაქში მხეცური სასაკლაო მოაწყო. იგი იყო პირველი, რომელმაც პროსკრიფციები გამოაქვეყნა,
რაც შემდეგ ოქტავიანემ და ანტონიუსმა გამოიყენეს. მითრიდატეს კოცნით სულამ საკუთარ სამშუნველში პონტოს მეფის დემონური იმპულსი შეუშვა. რომაელი კონსული აღმოსავლეთის პირსისხლიან დესპოტს დაემსგავსა. სულას ხელით მითრიდატემ რომის რესპუბლიკური სახელმწიფოებრივი განვითარების მოდელის ნგრევას საფუძველი ჩაუყარა. პირველი პროსკრიფციებიდან 25 წლის შემდეგ სულასა და მარიუსის მსგავსად ერთმანეთს იულიუს კეისარი და პომპეუსი დაუპირისპირდნენ. გნეუს პომპეუსი მაგნუსი ძველი წრთობის ჭეშმარიტი რომაელი იყო. გარდაიცვალა ძველი წელთაღრიცხვით 48 წელს. პომპეუსს სათანადოდ ვერ აფასებენ, ვინაიდან მხოლოდ მის პოლიტიკურ მოღვაწეობას ითვალისწინებენ. დიახ, როგორც პოლიტიკოსი პომპეუსი საკმაოდ უვარგისი გახლდათ, თუმცა ამას ხელი არ შეუშლია მისთვის ყოფილიყო საუკეთესო რომაელი. პომპეუსმა ახალგაზრდობაში კარგი განათლება მიიღო. ეზიარა ბერძნული ჰუმანიზმის სულს და რომში ბერძნული კულტურის დგინებისთვის ძალზე ბევრი გააკეთა. მარსის მოედანზე პირველი ქვის თეატრი პომპეუსმა ააშენა, რომელშიც მხოლოდ ბერძნული ტრაგედიები უნდა დადგმულიყო. პომპეუსმა ასევე უდიდესი როლი ითამაშა ზღვის ყაჩაღების ალაგმაში. სწორედ ზღვის ყაჩაღებმა ჩაიტანეს ევროპაში მითრას მისტერიები, რომელიც გოლგოთის მისტერიის პერიოდში რომაული სამხედრო მანქანისა და იმპერიის მაღალი რანგის მოხელეების უმთავრეს ღვთისმსახურების კულტს წარმოადგენდა. იულიუს კეისართან დაპირისპირების შემდეგ პომპეუსი ეგვიპტეში გაიქცა. ფარაონის მინისტრები და მრჩევლები თითქოს და დათანხმდნენ მის მიღებას, მაგრამ ხმელეთზე გადმოსვლისთანავე ეგვიპტელებმა პომპეუსი მოკლეს და რამდენიმე დღის შემდეგ კეისარს მისი მოკვეთილი თავი მიართვეს. ეგვიპტემ უკანასკნელი დიდი რომაელი უარყო და კეისრის მხარე დაიჭირა. სწორედ ამ მომენტიდან იწყება რომის ეგვიპტიზაცია, ანუ პტოლომეოსების გადაგვარებული კეისრული დემონური იმპულსის გავლენა რომზე. იულიუს კეისარი ეგვიპტურ დეკადანსურ სულთან შინაგან კავშირში შევიდა და ამაში უდიდესი როლი კლეოპატრამ ითამაშა. კლეოპატრა ეგვიპტურ სამყაროს განასახიერებდა. იგი პტოლომეოსთა სამეფო საგვარეულოს შთამომავალი იყო. ეს საგვარეულო ძმებზე საკუთარი დების ქორწინებით იხანგრძლივებდა სამეფო ტახტს. მათი გადაგვარებისა და დეგრადაციის აპოფეოზი ახალი წელთაღრიცხვის დაწყებაზე მოდის. იულიუს კეისარის ეგვიპტეში ჩასვლა კლეოპატრასა და მისი მცირეწლოვანი ძმის დაპირისპირების დროს დაემთხვა. დედაქალაქი ალექსანდრია ახალგაზრდა მეფის ხელში იყო. დაპირისპირებულ მხარეებს კეისარმა თავისთან მოუხმო. კლეოპატრა მაშინ 21 წლის იყო. კეისარმა და კლეოპატრამ ერთმანეთის მიმართ სიყვარული იგრძნეს. ამის შემდეგ კეისარი კარგა ხნით დარჩა ეგვიპტეში. კლეოპატრას იგი ეგვიპტურ ტაძრებში დაჰყავდა და ადგილობრივ ქურუმებს აცნობდა. როდესაც იულიუს კეისარი კლეოპატრასთან ერთად რომში დაბრუნდა, მან არსობრივად იმპერიის დედაქალაქში ეგვიპტე ჩაიტანა. რომის ჰორიზონტზე ცეზარიზმის პრინციპი წამოიმართა და ამიტომაც სულებითაც არ არის გასაკვირვი, რომ იდეალისტურად განწყობილი რესპუბლიკელები მათთვის უცხო საშიშროების წინააღმდეგ გაერთიანდნენ. კლეოპატრამ რომში 3 წელიწადი დაჰყო. კეისარის მოკვლის შემდეგ იგი ეგვიპტეში გაიქცა.
28 წლის ასაკში კლეოპატრა რომს მეორეჯერ შეხვდა. რომის იმპერიის აღმოსავლეთის ბრძანებელმა მარკუს ანტონიუსმა კლეოპატრას თავისთან გამოცხადება უბრძანა. ეგვიპტის დედოფალი თავის შესანიშნავი ფლოტით ანტონიუსის რეზიდენციაში ტარსში მისურდა. ტარსი მოციქული პავლეს სამშობლოა. შეხვედრისთანავე ორივეს დიდი სიყვარული დაეუფლა. ანტონიუსი თავისი ბედისწერით კეისრიზმის სტიქიას დაუნათესავდა. გარკვეული დროის განმავლობაში კლეოპატრა რომის ისტორიაზე ზეგავლენას ახდენდა და ასეთი ვითარება ძველი წელთაღრიცხვის 31 წელს დასრულდა. ოქტავიანემ ანტონიუსის და კლეოპატრას ფლოტი აქციისთან გაანადგურა. დამარცხების შემდეგ კლეოპატრა და ანტონიუსი ეგვიპტეში გაიქცნენ. ანტონიუსმა კლეოპატრას ინსპირირებით თავი მოიკლა. კლეოპატრა ხელახლა შეეცადა რომის ახალ მბრძანებელთან ბედნიერება ეპოვა, მაგრამ ამაოდ. ოქტავიანეს ეგვიპტის დედოფალი რომში მხოლოდ თავისი ტრიუმფალური დაბრუნებისთვის სჭირდებოდა. კლეოპატრამ თავი მოიკლა. სინამდვილეში კი კლეოპატრამ და ეგვიპტემ რომზე გამარჯვება იზეიმეს, რადგანაც ოქტავიანეში უკვე ყველა ის პირობა იყო ჩაბუდებული, რომელმაც ხელი შეუწყო კეისრობის ეგვიპტური პრინციპის გადასვლას რომის კეისართა კულტში. ახალი აღთქმის ეპოქისთვის მნიშვნელოვანია ჰეროდე დიდის პიროვნება. ეს ის ჰეროდეა, რომელმაც მათეს სახარების დასაწყისში ყრმათა ჟლეტა მოაწყო. ხანგრძლივი მეფობის განმავლობაში ჰეროდემ პალესტინაში სელევკიდური კეისართა კულტის დგინება განახორციელა. მან ავგუსტუს იმპერატორის საპატივცემულოდ იერუსალიმის ტაძარის რეკონსტრუქცია მოახდინა. ასევე დიდი სასახლეები ააშენა. ჰეროდემ კეისრების ჩვეული გონების დაბნელებითა და მშვენიერი შეპყრობილობით საკუთარი მეუღლე და შვილები დახოცა. ბოლოს 70 წელს გადაცილებულმა ჰეროდემ ყრმათა ჟლეტა მოაწყო, რითაც სახარებისეული მოვლენების სამყაროში ძველი ეპოქის გააფთრებულ დემონთა დასის შემოვარდნას გზა გაუხსნა. მისმა შვილმა ჰეროდე ანტიპამ იოანე ნათლისმცემელს თავი მოკვეთა, ხოლო შვილიშვილმა ჰეროდე აგრიპამ მოციქულ იაკობს მოაჭრა თავი და პეტრე საპყრობილეში გამოამწყვდია. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ პალესტინური მოვლენების დროისთვის კეისართა კულტის რომაულ-პოლიტიკური ძალაუფლების სული სავსებით ეგვიპტიზირებული აღმოჩნდა.